მოგესალმებით სულ ყველას, ეს არის თემურ გვარაძე. მოკლედ ეს კაცი პატარა ჩემი მეორე ტანკი გადადის რანგზე. ხო და თან მინდა რომ კითხვებზე პასუხი გავცე. რატო არ ვიყიდე თემურ გვარაძეში ფერი სკალა? ნუ ფერი სკალა იმიტომ არ ვიყიდე, რომ უბრალოდ არ მიმაჩნდა საჭიროდ, რომ ტვინსისგან მქონოდა დაცვა. მოკლედ რა, არ ვიყიდე სკალა და ამ ახალ წელს ეხლა ფასდაკლებაზე აუცილებლად მზად ვარ და უეჭველი ვიყიდი სკალას. კიდე რა უნდა მეთქვა? ხო, ნუ ახალ წელს ვაპირებ, რომ შევკრიბო ხალხი და შევქმნა ტური, სადაც 12 საათზე ტანკი ონლაინში აღვნიშნავთ ახალ წელს. Facebook-ზე ამ პოსტს დავწერ უეჭველი და ხალხს გავაფრთხილებ. ნუ რატო არ ვამხელ ამ მულტის სახელს? იმიტომ არ ვამხელ, რომ უბრალოდ არ მინდა რომ ვინმემ გაიგოს, ჯერ მინდა რომ დაფარული იყოს, სანამ ცოტა დიდი არ გახდება უფრო, ასე ვთქვათ. ვა, რამდენ წელს და არ კვდება ეს თემურ გვარაძე, ვინ არა უნდა კაცო. ხო და ვა, კიდე არ მოკვდა. იმიტომაც, ჰა, მიდი ეხლა. ეხლა ბოლო ტყუია უნდა იყოს წესი, всё. იეი, გადავედით რანგზე. მოკლედ, რა ვიცი, მეტი აქ არაფერი სათქმელი არ არის. ეს იყო თემურ გვარაძე და კარგად ბრძანდებოდეთ.